და დღესვე კულტურის მინისტრი საქართველოში ამერიკის კულტურის მინისტრმა საქართველოში ამერიკის ელჩი და ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილე ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ბეი ფენგი მიიღო შეხვედრა გაცნობითი და სამუშაო ხასიათის იყო. საუბარი შეეხო ორ ქვეყანას შორის მომავალი თანამშრომლობის დეტალებს. მინდა ვაქციოთ კულტურა იმ თანამგზავრად და მეგობრად, რომელიც უფრო გააცნობს, დაახლოებს ამერიკელ და ქართველ ხალხს. და ამასთან დაკავშირებით კიდევ რაღაც ისეთი კონტურები მომავალი თანამშრომლობის გვაქვს. გარდა ამისა, იყო საუბარი, აინტერესებდა ძალიან ჩვენი კულტურის პოლიტიკა, თუ როგორი ნაბიჯებით ივლის კულტურის სამომავლოდ, სამინისტრო სამომავლოდ და გარდა ამისა იმ შიდა პრობლემებზე, რომელიც არის კულტურასთან დაკავშირებული. ვისაუბრეთ იმ სფეროებზე, რომლებშიც ვთანამშრომლობთ და გვსურს ვიხილოთ პროგრესი. მინისტრმაც და მეც აღვნიშნეთ, რომ საჭიროა გამოვიყენოთ კულტურა როგორც ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომელიც ხელს შეუწყობს ხალხთა შორის ურთიერთობებისა და თანამშრომლობის გაღრმავებას. ჩვენი მიზანი იყო საფუძველი ჩაგვეყარა იმ შეხვედრისთვის, რომელიც რამდენიმე კვირაში ვაშინგტონში გაიმართება. ეს იქნება ხალხთა შორის კომისიის სამუშაო შეხვედრა საქართველოსა და ამერიკას შორის პარტნიორობის შესახებ სტრატეგიული ქარტიის ფარგლებში.